მადლიერი გველი. ძალიან დიდი ხნის წინ, როდესაც დედამიწაზე ჯერ კიდევ თვალხილული სასწაულები ხდებოდა და გრძნეულები და ჯადოქრები ცხოვრობდნენ, ერთ პატარა სოფელში ღარიბი გლეხი, სახელად ბარტეკი ცხოვრობდა. მაშინ, როცა სხვა ადამიანებს ფერმაში ცხენები, ძროხები და თხები ჰყავდათ, მას მხოლოდ ერთი პატარა რუხი იხვი ებადა. არა და რა ხეირია ერთი იხვისგან, თან თუ კვერცხსაც არ ადებს. მხოლოდ ეს იყო, რომ იხვი ყველგან ერთგულად დასდევდა ბარტეკს, პატარა ლეკვივით. დასდევდა და მხიარულად ყვიტყვიტებდა. მართალია ხეირი არაფერი ჰქონდა, მაგრამ ბარტეკს ძალიან უყვარდა იხვი და ყველა სურვილს უსრულებდა. ხან ქორფა ბალახს მოუტანდა ტყიდან, ხან წვნიან კენკრას მოუკრებდა მინდვრებში, ხან კი ხელში აიყვანდა, კამკამა ტბასთან მიიყვანდა, წყალზე ფრთხილად დასვამდა და მიაძახებდა. იცურე, იცურე, ჩემო იხვუნია, გაიხალისე გული. გადიოდა დღეები და ასე დაუღალავად ზრუნავდა კეთილი გლეხი პატარა იხვზე. ერთხელაც ბარტეკი ტყეში იხვისთვის წვნიანი თათაბოს დასაკრეფად წავიდა და თან იფიქრა, წყლის პერისაც მოვაგროვებო. ტბას რომ ფარავდა შორი ახლოს მდებარე ხეობაში. თან დიდი საცერი გაიყოლა, რათა წყლის პერი ტბიდან უფრო მარტივად ამოეხაპა. მიდიოდა ქვიანი ბილიკით და მხიარულად უსტვენდა. თან მთების სილამაზით ტკბებოდა. უცებ შეცბა და ადგილზე გაშეშდა. მოეჩვენა თითქოს ვიღაც სტვენაში აჯავრებდა. ერთხანს დაუგდო ყური, მერე კი გზა განაგრძო. ალბათ ექოაო, გაიფიქრა. ცოტა გაიარა და ისევ შეჩერდა. არა, ეს ექო არ არის. აშკარად ხმას მაყოლებს ვიღაც. გაიფიქრა გაოცებულმა. ძალიან ახლოდან ისმოდა ვიღაცის წვრილი და ხმადაბალი სტვენის ხმა. ირგვლივ მიმოიხედა, არავინ ჩანდა. ის იყო გზის გაგრძელება დააპირა, რომ სუსტი ხმა შემოესმა. ბარტეკ, მიშველე. ბარტეკმა ისევ ყურადღებით მიმოიხედა, მაგრამ ვერაფერი დაინახა. აბა როგორ გიშველო, თუ არ ვიცი ვინ ახარ და სად? დაიჩივლა შეწუხებულმა. ღვიის ბუჩქთან ახლოს მიდი და მიწისკენ დაიხარე. უპასუხა წვრილმა ხმამ. ბარტეკი მივიდა ღვიის ბუჩქთან. გზიდან მოშორებით რომ იზრდებოდა, დაიხარა და რას ხედავს? ბუჩქის ძირას დაჭრილი გველი წევს. თავი ოდნავ აუწევია და სტვენა სტვენით წყვეტილად სუნთქავს. თავს ცვრის წვეთების ალმასებივით ბზინავი გვირგვინი უმშვენებდა. მიხვდა ბარტეკი, რომ ეს უბრალო გველი არ იყო, არამედ თვით გველების დედოფალი. მაგ შენ საცერში ჩამსვი, უთხრა გველმა. და აი იმ შორეული ბორცვის თავზე ამიყვანე. ვალში არც მე დაგრჩები და საკადრისად დაგაჯილდოვებ. ახლავე წაგიყვან. მიუგო სწრაფად ბარტეკმა. და ამისთვის არანაირი ჯილდო არ მინდა. მაწველმა გველი ფრთხილად ჩასვა საცერში და სადაც მან მიუთითა, იქ წაიყვანა. მერე ფრთხილად გადმოსვა ბალახზე და თავის გზაზე წასვლა დააპირა, მაგრამ გველმა გამაფრთხილებელი სისინი და სტვენა ატეხა. დაიხარე ბარტეკ და თვალებში ჩამხედე. სამეფო პატივი მინდა მოგაგო. ვერ გაბედა ახალგაზრდა მოარის თქმა, დაიხარა და თავი ახლოს მისწია. უეცრად ისეთი შეგრძნება გაუჩნდა, თითქოს არსაიდან თბილმა ქარმა შემოუბერა. გველების დედოფალმა უთხრა: ყმაწვილო, ახლა მე შენ ჯადოსნური ძალით დაგაჯილდოვე. დღეიდან, როცა მოგინდება, სტვენით ქარიშხლის ან ჭექაქუხილის გამოწვევას შეძლებ. თუ მოინდომებ, კლდეებსაც დასძრავ ადგილიდან. მოვა დრო და გამოგადგება ეს ძალები. ახლა აიღე შენი საცერი და ჩადი ხეობაში. იქ სამეფო ლაშქარს შეხვდები. შავ ბედაურზე ამხედრებული მეფის მეთაურობით. არ დაგავიწყდეს შენი ძალა. ბარტეკმა მადლობის ნიშნად გველს თავი მდაბლად დაუკრა. აიღო საცერი და ხეობაში ჩასვლა დაიწყო იმ პატარა ტბისკენ იხვის საყვარელი საჭმლით, წყლის პერით რომ იყო დაფარული. მიდის და უეცრად ცხენების ფლოქვების ქარათქური შემოესმა. გაიხედა და ხედავს, უზარმაზარი ლაშქარი მოდის. წინ კი შავ ბედაურზე ამხედრებული მეფე მოუძღვება. მეფეს მეწამული მანტია ამშვენებს. თავზე მზესავით მანათობელი გვირგვინი ადგას. ხელში კი ძვირფასი ქვებით მოოჭვილი კვერთხი უჭირავს. ეჰეი, შენ მანდ, ვინ ახარ, რა სულიერი? გამოსძახა მეფემ. ბარტე კი ვარ, მოწყალე მეფეო. უპასუხა ახალგაზრდა გლეხმა. ბარტე კი? ეს რა სახელია? ჩაეცინა მეფეს. მოგეხსენებათ, მეფეთა ყურები არ არიან უბრალო, გლეხურ სახელებს მიჩვეულნი. მისმინე გლეხო, ძალიან დაღლილი ვარ და დასვენება მინდა. აქ ახლომახლო ფუნდუკი ხომ არ გეგულება სადმე, ღამე რომ გავათიოთ? არა, თქვენო მოწყალებავ, არავითარი ფუნდუკი არ არის ამ არე-მარეში. არც ვისიმე დიდი კარ მიდამო? არა, არც დიდი კარ მიდამოა ახლოს. მაშ სად გავათიოთ ღამე? მეც დაღლილი ვარ და ჩემი მეომრებიც. უთუოდ უნდა დავისვენოთ. ჩვენ ხომ ომში მივდივართ. ბრძოლის წინ კი დასვენება აუცილებელია. მითხარი, რამე ქოხიც არ არის მახლობლად, სადაც ცოტა ხნით დასვენებას შევძლებდი? თუ არ ითაკილებთ და მიკადრებთ, ჩემს ქოხს დაგითმობთ, მეფეო. მიიპატიჟა ბარტეკმა ხელმწიფე. მეფე დასთანხმდა და ამალიანად გაჰყვა ბარტეკს ქოხისკენ. შეაჭენა თუ არა ცხენი ეზოში, მაშინვე რუხ იხვს დაადგა თვალი. იხვი, როგორც ყოველთვის, მხიარული ყვიტყვიტითა და სირბილით შემოეგება თავის საყვარელ პატრონს. მეფე მშიერი იყო და პირზე ნერწყვი მოადგა. ისე ძლიერ მოუნდა შემწვარი იხვის ხორცი. ჰეი, მსახურნო! დაიყვირა მეფემ. შია, დაიჭირეთ ეს იხვი და შემიწვით. გაიგო თუ არა ეს ბარტეკმა, მეფის წინ მუხლებზე დაემხო და ვედრება დაუწყო. მოწყალეო მეფეო, გევედრები, ნუ მოაკვლევინებ იხვს. ქოხში რძე მაქვს და ყველი ძვლომად, დაბრაწული პურიც, ტომარა ბულღულიც მოიძებნება. ყველაფერი იმდენი მიირთვით, რამდენიც გაგიხარდეთ, ოღონდ იხვი არ დაკლათ. სულ პატარას საკუთარი ხელით ვაჭმევდი და ვუვლიდი, ქორისგან ვიხსენი, სიცივეში საბანს ვაფარებდი. როგორ მიბედავ უბადრუკი გლეხი და ჩემს სამეფო ნებასურვილს ეწინააღმდეგები? უღრიალა მეფემ და კვერთხი ბრძანებლურად დაჰკრა მიწას. აბა, მსახურნო, სასწრაფოდ დაიჭირეთ იხვი და შეწვით. მსახურები სასწრაფოდ დაფაცურდნენ და პატარა იხვს დასაჭერად გამოუდგნენ. რა ვქნა, როგორ მოვიქცე, როგორ ვუშველო? დანაღლიანდა ბარტეკი. მეფე კი იხვის დევნას უყურებდა და ულვაშებს გემრიელი სადილის მოლოდინში აცმაცუნებდა. უცებ ყმაწვილს გვირგვინოსანი გველი გაახსენდა და გადაწყვიტა მისი ნაბოძები ძალები მოესინჯა. დაჩოქილი ფეხზე წამოხტა და რაც ძალი და ღონე ჰქონდა დაუსტვინა. ჯერ სტვენა დასრულებული არ ჰქონდა, რომ საიდანღა ძლიერმა ქარმა დაუბერა. აიტაცა მსახურები და რაც გზად შემოხვდა და ყმაწვილის ეზოში ყველაფერი ერთიანად ჰაერში დაატრიალა. გაიხედა ბარტეკმა და ხედავს, მეფე ჰაერში მოფრიალებს. გვირგვინს ხელით ეჭიდება და სამეფო მეწამული მანტია აქეთ-იქით ეხეთქება. ჯარისკაცები მოწყვეტილი ფოთლებივით დაფარფატებენ აქეთ-იქით. ზოგი სახურავის თავზეა, ზოგი ხეებს ეჭიდება, ზოგი ცხენიანად ტრიალებს ჰაერში. ერთიც დაუბერა ქარმა ძლიერად და მრისხანე მეფე სახურავზე შეაგდო. ძლივს მოეჭიდა მეფე სახურავის კიდეს და რაც ძალი და ღონე ჰქონდა აღვირდა. ვაი, მიშველეთ, მსახურებო, სასწრაფოდ დამსვით ძილს, ახლავე დამსვით. მაგრამ ქარით ატაცებულმა მსახურებმა მხოლოდ უძლურად ჩაუქროლეს გვერდზე. მიშველეთ! განწირული ხმით, მაგრამ ამაოდ ტყვიროდა მეფე. აბა ვინ უნდა დახმარებოდა, როცა ყველა თავად იყო საშველი. ბარტეკი კი ამ ყველაფერს ქვევიდან უყურებდა და სიცილით კვდებოდა. აბა, რა სიტყვი მეფეო, გადაიფიქრე ჩემი იხვის შეჭმა. ვფიქრობ, მადა დაგეკარგებოდა. მე ფური სიტყვა მომეცი, რომ იხვს ხელს არ ახლე, ახლავე გავაჩერებ ქარს და შეძლებ მაგ სახურავიდან მიწაზე ჩამოსვლას. არ მჭირდება შენი იხვი. კონესით თქვა თავბრუდახვეულმა მეფემ. ოღონდ მოწყალება გაიყედა, გააჩერე ეს ქარი. დაუსტვინა ბარტეკმა და ქარი ისე გაქრა, თითქოს არც არასოდეს ყოფილაო. ის იყო მეფე სახურავიდან ჩამოძვრა და მიწაზე ფეხი დადგა, რომ კიდევ უფრო მრისხანედ დაიღრიალა. სახურებო, დააბით ეს უტიფარი გლეხი და იხვი სადილად შემიწვით. აჰა, ასე ასრულებ მეფურ სიტყვას? წამოიძახა ნაწყენმა ბარტეკმა. მაშ დამაცადე. და ისევ დაუსტვინა. ამჯერად სტვენა დასრულებული არც კი ჰქონდა, რომ ცა ელვამ გაანათა. არე-მარე ხმამაღალმა გრუხუნმა გააყრუა. მიწა აზანზარდა და გეგონებოდა ცოტაც და ცა მეფეს და მის მსახურებს ზედ თავზე დაემხობაო. შეშინებული მსახურები მეფეს ამოუფარნენ, მაგრამ აბა სად დაიმალებოდნენ? ირგვლივ ცეცხლის ალები ისე გიზგიზებდნენ, თითქოს მთელი დედამიწის გადაწვა უნდათო. საშინლად შეეშინდა მეფეს. მოწყალება შეევედრა გლეხს. ისევ დაუჯერა გულბტულო ბარტეკმა მეფის სიტყვას და გააჩერა ჭექაქუხილი. ჯერ კარგად დადუმებულიც არ იყო მთებში გრუხუნის ხმა, რომ მეფემ ისევ უბრძანა მსახურებს. ორმაგი თოყით დააბით ეს თავხედი და სასწრაფოდ შემიწვით იხვი. რა კი არ იშლი, შენ თავს დააბრალე, დანდობა აღარ მთხოვო. ახლა კი გაბრაზდა ბარტეკი და მთელი ძალით დაუსტვინა. დაუსტვინა თუ არა, ისეთმა კოკისპირულმა წვიმამ დასცხო, ციდან დედამიწაზე წყლის ნიაღვრები გადმოდინდა. მალე ყურებამდე შემოადგა წყალი მეფეს და მის მსახურებს, მაგრამ წყლის ნაკადი შენელებასაც არ აპირებდა, სადაც მთლიანად დაახშობდა მთელს ლაშქარს. მხოლოდ ბარტეკი იდგა მშრალად და იცინოდა. ბარტეკ, მიშველე, გააჩერე წვიმა! აწუწუნდა მეფე. არ გჭირდება შენი იხვი, პატიოსა, მე ფურ სიტყვას გაძლევ. მაგრამ ყმაწვილმა აღარ დაუჯერა მეფეს. მან ხომ უკვე ორჯერ უსირცხულოდ დაარღვია მიცემული პირობა და მოატყუა. მაშინ მსახურებმა და ჯარისკაცებმა დაუწყეს ვედრება. ჩვენ დაგვინდე, ნუ დაგვჭი მეფის სიავკაცის გამოო. შეეცოდა ბარტეკს ხალხი და გააჩერა წვიმა. წამში მთელი წყალი მიწამ შეიწოვა. ღრუბლები გაიფანტა, მზემ გამოანათა და მიწის გაშრობა შეუდგა. მეფემ ბრძანება გასცა, ჩემი მოსასხამი კუნძზე გაფინეთო. როდესაც გაშრა, მსახურებმა ჩამოხსნეს და მეფის ნაცვლად ბარტეკს მოახვიეს მხრებზე. შემდეგ მეფეს გვირგვინი და კვერთხით ჩამოართვეს და ისინიც ყმაწვილს მიართვეს. დღეიდან შენ იყავი ჩვენი მეფე, შენ მასზე ძლევამოსილიც ხარ და კეთილიც, უთხრეს მებრძოლებმა. წავიდეთ სატახტო ქალაქში, დაიკავე ტახტი და ამიერიდან შენ გვიწინამძღვრე გულმოწყალედ და სამართლიანადო. ბარტეკს უარი არ უთქვამს, ან რატომ ეტყოდა. შეახტა მეფის დიდებულ ცხენს. შუბლზე გვერდულად ჩამოცურებული გვირგვინი შეისწორა და ის იყო კვერთხის აქნევა დააპირა, რათა გამგზავრების ნიშანი მიეცა, რომ უეცრად შეჩერდა და მიწაზე ჩამოხტა. თავისი რუხი იხვი გაახსენდა. მის გარეშე როგორ წამოვალ? უთხრა ამალას ბარტეკმა. პატარაობიდან ხელით ვაჭმევდი და ვუვლიდი, ქორისგან ვიხსენი, სიცივეში საბანს ვაფარებდი. იმდენი ჭირვა რა მიაქვს ჩემთან ერთად გამოვლილი, აწი ხინიც გაიზიაროს ჩემთან ერთად და ემეფის სასახლეში ბედნიერად იცხოვროს. შეხტა ისევ ცხენზე, წინ თავისი იხვი დასვა და ყვითელ ნისკარტზე აკოცა. უცებ გაიხედა და წინ იხვი კი არა, ვერცხლისფერ კაბაში გამოწყობილი ულამაზესი მზეთუნახავი უზის, მშვენიერი მეფის ასული. მე ბოროტმა ჯადოქარმა მაგცია იხვად. შენ კი, შენი სიყვარულითა და ერთგულებით ეს ჯადო სამუდამოდ ამხსენი. უთხრა მადლიერმა მზეთუნახავმა და ბარტეკს გადაეხვია. შეყვარებულები ერთად გაემგზავრნენ სატახტო ქალაქში. გადაიხადეს დიდი ქორწილი და დაიწყეს სასახლეში უდარდელი ცხოვრება. ერიც მადლიერი ყავდათ და ბერიც. აი ავი და უსამართლო მეფედ ყოფილი კი ბარტეკის ნახევრად დანგრეულ ქოხში დასახლდა და მთელი დარჩენილი ცხოვრება შეშის ჭრითა და კენკრის ჭამით ირჩენდა თავს.